ამოცილებს დაიდი უკეთ და უფრო ეკონომიურად ვიდრე ჩვეულებრივი სარეცხის საშუალება. გამარჯობა. ო, გამარჯობა. როგორ ფიქრობთ, მოშორდება ეს ჭუჭყე? ჩემი აზრით ძალიან ძნელად. მოდით უფრო გავართულოთ ეს. ო, არა, ახლა ის აღარასდროს მოშორდება. ახლა ჩვენ შევადარებთ თქვენს ჩვეულებრივ სარეცხის საშუალებას დაიდს. ჯერ ჩვეულებრივი სარეცხის საშუალება. მან სრულად არ გაწმენდა. რა შეეხება დაიდს? ვაუ, ეს ძალიან თეთრია. ჩვეულებრივი სარეცხის საშუალებით მე ის კიდევ ერთხელ უნდა გამერეცხა. ბუნებრივია ერთი გარეცხვა უფრო ეკონომიურია ვიდრე ორი. დაიდი, იდეალური სიტეთრე ერთ გარეცხვაში.